ელენე ხოშტარიამ შიმშილობა შეწყვიტა. დროას ლიდერმა გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მართველმა გუნდმა მიხეილ სააკაშვილს გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადასვლა შესთავაზა. მისი შეფასებით ეს კრიზისიდან გამოსავალია. ხოშტარიამ განმარტა, რომ უნდა ვიყოთ ძალიან თანმიმდევრულები, როცა სასწორზე ადამიანის სიცოცხლეა. შიმშილობის შეწყვეტის შემდეგ იგი პარლამენტიდან კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში რეაბილიტაციისთვის გადაიყვანეს. შეგახსენებთ, დღესდღეობით ოპოზიციონერმა დეპუტატმა მედიკამენტოზურ მკურნალობაზე უარი თქვა. მისი ანალიზებიც კრიტიკული იყო. ხოშტარიას ამ გადაწყვეტილებას თავისი დედაც გამოეხმარა. Მოურა და ხელისუფლების გონიერების გამოჩენისკენ მოუწოდა. შიმშილობის აბსოლუტურად ყველა ეტაპზე ჩემი პოზიცია იყო ძალიან გამჭვირვალე, რომ ჩემი მთავარი მოთხოვნა არის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობის და ღირსების უზრუნველყოფა. გორი კლინიკაში უსაფრთხოდ გადაყვანა არის ამბიტარებაში გამოსავალი მიხეილ სააკაშვილის უსაფრთხოების და ჯანმრთელობის თვალსაზრისით მკურნალობის. ამიტომ ეს არის საფუძველი ჩემი შიმშილობის შეწყვეტის. ყველა ექსპერტთან გავლით და მე წინასწარ გავაკეთე, იმიტომ რომ ესაც ესეთნაირად დგამ, ზუსტად უნდა იცოდე ეს წითელი ხაზები, რაც არსებობს. ეს არის მიზანშეწონილი და ამიტომ მე არანაირი უფლება არ მაქვს იმეს რამე მოუწოდო, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანის პროცესის ძალიან სწრაფად და გამჭვირვალედ უკვე მალე დაიწყო.